მოკლედ ძვირფასებო ვიყავ მაღაზიაში და მომიტანე რაც ფაშერებზე ჩიფსი ეს არის ჩემთვის ეს მოხასდეს არ იყო ეს ერთი რა იყო და მე ეს მეყავს ორი ჩიფსი გეგარმი ერთ საერთო ჩიფს და ადას და გოდესურიდე გეგას ეს უნდა და უფასო კოკაკოლა უნდა და მაგრამ არ იყო ეს ერთი პატარა და ეს ვუყიდე გოდეს უყვარს ეს ამიტომ ფუნთუშა ვიყიდე ეს ლანახევარი ეს მე მგონი ცუცად არ მახსოვს 9 ლარის არის ეს კონფეტები საწუწნი და ყველაფერი ერთად და მოკლედ ყველაფერი ერთად არის 17 და 40 ეხა რაც მოვიტან ხილიანიც არის აქ საწუწნიც და დედიკო ეხა აწი გახდის დრო არის და რა კაბა რის კაბა რა გინდა ესეთი საწუწნები საწუწნი დავიცი ადა სუყვას ამ ბოლო დროს შერეულია აი ესეთებიც და რო დაინახა ეს მინდაო და სხვაგან ხონდა ვიყიდე ხილიანები გეგას უყვარს და მოკლედ აი ესენი ვიყიდე ვინმე რომ ვიყიდე მაგისთვის ვიყიდე ეს უყვარს აი ფისანი სადა კონდეს აი ეს ეს იყო სუ ხელანდელი ჩემი ნაყიდობა აი ეს საკუთრე და რამე და აბა ფიცა ბეი ეს ანიკო დეიდასკენ აი ცეთები სამი დანიშნი ხმერთო ნახაც ამ თითქოს გაიარა უკან სურგზე აი აქ არიცი და არის აქ მაგრამ თითქოს და რაღაცა მიმოძრავა მოკლედ გავაგრძელებ ახლა და ამას ალბათ ცალკე ავტვირ თავ იმედია გულახდილობა არ იქნება დამღუპველი თქო ჩემთვის. აი იმედია ჩემს თქვამ სწორად გაიგებთ. მე რასაც დარაზეც ვარ დაკვირვებული, აი მას გიგუბნებით მხოლოდ მეტი აქ არაფერი. და ეს ყველაფერი მოაყოლე იმ ადამიანს. რომლებიც ესე ჩემს საჩუქრებს იქნება თუ ვინმე გვერდშია მომიდგება, ამას ცუდად უღურებ. რაღაცნაირად თითქოს და აი არ ვიცი როგორ გითხრათ. შური რო ვიტყვი დაწერს ვიღაცა რა აგჭის, რა გაგშესაშური, კარგი, აბა რა ხდება. ბოღმა. და ასე შემდეგ მოგეთ. რაც არის ეგანის. ტყუილად იჯებიან მსგავსები, რომ რამე დაწერონ, იმიტომ რომ მსგავსი კომენტარი ტყუილად არ გამოჩდება ჩემს არხზე. ნახავ თუ არა ეგრევე შლი. ბლოკავ ადამიანს, უფრო სწორედ დავშლი. ბლოკავ ადამიანს და როცა ბლოკავ ადამიანს კომენტარიც იმალება. არ ვშლი კომენტარს, იმიტომ რომ მე იმ ადამიანს ვერ იპოვი, ვერც ვერაფერი, ასე რომ პირდაპირ დაბლოკვა და კომენტარიც იმალება. აი ამას ვაკეთებ მე. კი. სახალისოა და კარგია რომ მოსწონთ ვიცი ადამიანებს რომ წერია ცუდი კომენტარებიც და უფრო ინტერესის და იმის საგანი ხდება მაგრამ მე არ მინდა და რაც არ მინდა არ იქნება ჩემს არხზე აი ესე მოკლედ ეხა მუხრანი მრაზე დამირეკა და პომიდრის ყიდვა გვინდოდა 1.30 კილო მაინც იყიდე მეთქი უთხარი რომ პომიდრის საწებელი გავაკეთოთ. ჯერ თავიდან და მე კიდე ცოცოტათი დავამატებ მეთქი, მაგრამ ყოველთვის ჯობია მე რომ ვიტყვი ის ცოცოტათი არაფერი არ გამოდის მე და ჯობია რომ ეს თავიდან ერთბაშად გააკეთებ და მე ვსიო. ანუ მარტო პომიდრის ყიდვა გამინდა მე და ტომატის. აი ეს ლიტრა ნახევრიანები რო არის, აი ეს უნდა ვიყიდო მე. და ბულგარულს ანიკო დეიდასგან ავიღებ. ანუ ვისგანაც უნდა ამახებინოს იმას გამო. ანდა რომ კონდეს ანიკო დეიდას იმას გამოვართ მე. აბა რა ხდება? აბა რა ხდება, გეგა? მოდეს დაია. გეგა, ნუ აწყო.
ადა დედული აქ ითამაშე შენ მოდი მოდი დედულო შენ მიშველე მოგლედას და ხო მოგიყევი ძალიან გახარებული ვარ მეთქი დღეს ხალხო მეშლება იმდენჯერ დავიწყე ვიდეოების ჩაწერა სადრას ვამბობ არ მახსოვს და იმედია ორჯერ არ გეუბნები ძალიან გახარებული ვარ იმით რომ გოდეს ვასწავლე რაგასწავლე ბიჭო და დაშლა დაშლა ვასწავლე ძვირფასებო რაც აი რო ვუყურებდი მეჩვენებოდა წარმოუდგენლად რომ ამას ვასწავლიდი და დაშლა ვასწავლე ძალიან კარგად აკეთებს მართლა აი ძალიან კარგად. ეხა შევხედავ მასწავლებელთან მერე, მაგრამ იცის კაცო. რა ვიცი მე საფაი მაგ მოგაბარებ მეთქი და უფრო დაშლის გამო ვაბარებდი რომ ესწავლა, მაგრამ ვასწავლე. აბა რა გავაკეთე. ვასწავლე, მაგრამ კიდე იქნება რამე ისეთი. ძნელი? ანუ ჩემთვის არ ვამბობ. აი, ჩემთვის არ ვამბობ. ბავშვი, ჯერ რაც მომიდა სკოლიდან, სულ ვასკვლები და ყოჩახები მოაქ. და შარშანაც არ იყო ესე, რომ მაგალითად კი მეცადნეობდნენ ბავშვები, მაგრამ ჩამორჩებოდა ამე, თუმცა განსაკუთრებით ერთი ბავშვი გოდეს კლასელი მართა ძალიან ძლიერია, ყველასაგანში თითქმის და ძალიან ნიჭიერი. და მე არა ვარ ისეთი, რომ აი არ მიჭირს ხვისი ნიჭის აღიარება და არც მშურს ეგ. იცით რატო? იმიტომ რომ მეც ვიყავი მასე თავიდან. თუმცა რა ვიცი რა გითხრა. ხო და ძალიან კარგია. აქეთ თუ დაეხმარება ის ბავშვი ყველას, როგორც მე მაგალითად. მოკლედ აი ესენიც. ძალიან გავუგე ამათ მე და მიყვარს ის კიარა და სულ ვეძებ წიგნში მაგალითად რომ გავაკეთო. მართლა ბავშვებს გებიწები, სულ ვეძებ რომ გავაკეთო. ანუ იქ ბევრგან არის კითხვის ნიშნები რაღაცა და ძალიან ეხა ვინც კარგად იცის კი წამში გააკეთებს, მაგრამ მე ვუფიქრდები ხოლმე ერთი ოჯა შემეშალა წავშალე. ისევ დავფიქრდი, სადღაცა რაღაცა უნდა გავიგოს სწორად მეთქი, იმიტომ რომ იქ რო ვფიქრობ, რომ ეს არასწორად დაწერა იმ დამბეჭდავმა, ვსდები აი მაშინ მე და მან მართლა ვიგებ მერე ბოლოსკენ უკვე. ხო და მოკლედ. აქ მეტი ეხა არაფერი არ არის ისეთი. თუმცა მაინც მივაბარებ, რაც არის ეგ არის ნათქვამი მაქვს. ამას წიგს რო გადავშლიდი და მოყურებდი ძირფასებო, მე რა შემიძლია ამით რას გავაკეთებინე ბავშვს მეთქი, მაგრამ ის შევძელი. რამეს ვერ გავიგე, დავწერ, აბა გოგოებო, ეს მე ვერ გავიგე, აბა თქვენ თუ იცით რამე, მიმახვედრეთ, მიმანიშნეთ ან გამაგებინეთ და ასე შემდეგ. აი ესენი, ნახეთ აქაც ყოფილა. აი ძალიან კარგია, ამ ორს შეკრიბავ აქ დაწერ, იმ ორს აქ და მერე ამ ორისას აქ. ძალიან კარგია და გინდა აქაც სადაც ძალიან არეულად არის. გეგა მე რა ვთქვი, ძალიან არეულად არის. აწერია ხოლმე იმაში. ბევრ უჯრებში აწერია და მაინც მივაგენი რომ აი როგორ უნდა გავაკეთო, თუმცა თავიდან ვერ გავიხსენე პირველ კლასში ჩაგოთ ის ამას და ელზა დამეხმარა გახსენებაში. ელზამ შემახსენა თადი აი ასე. კი, ნატას დედიკო. მეცო პირველ კლასის წინში ჩავიხედაო, ვერ გავიხსენე უცებო და აი მერე რომ დავაკვირდი გამახსენდაო და ასეო. ჭალი დედიკო. ხო და ესეთი ამბები. მოგლედ, პამიდორი არისო, ძვირი ზუგდიჩი, ხო ხედავთ ახლა საიდან ზოგადახდი. ლარი და 70 ღირსო, მოკიტომ და არ ვიყიდიო, გამორიცხულიაო. და მართალიც არის ძვირია ხოლმე. დავნახოთ რა სენაში იქნებ გაიაბდეს, მაგრამ რა გაიაბდება ხალხო აწი, პირიქით ყველაფერი ცვიდება. გეგა და ადა. ადა. ჩუმად. ნახე ხა, ნათქვამზეც როტირის.
ჰე. ეგრე არიან ესენი. გოდეს მაგალითად დედიკო არ გინდა რომ წიგნი წაიკითხო, ეტყვიდა ესე რომ დაღებს პის გარეთისმის. თითქოსა ჩამოგიდო ადამიანმა ჯერზე. ხეხები. ლადოტილიდე. ლადოტილიდე. შია დავლიე. ღამე წყალში ჩავყრი ეთკოს, ოღონდ მე ჩაის კოს ყრი და არასუფრისას, იმიტომ რომ ისე გამრავლდა ეგ რაღაცა წყალში, რო ჩაყრი, რომ აი არ ვიცი, ძალიან ცუდად ყლაპა. ხოდა ამიტომ მე ჩაის კოს ყრი და ვსვამდილით უზმოზე. არ ვიცი რა სუხდება, რისთვის არის კარგი და ასე შემდეგ, მაგრამ მახსოვს რომ სადღაც ვინც დიეტას იცავს და რაღაცა, ანუ მოკლედ კარგი არისო რა და ამიტომაც მეც ვაკეთებ. ხო და 55 და 650 ვარ დღეს დილით. აბა რატო ვიყავი გუშინ 57? რატანაც მე არ ვიყავი და შეიძლება? არ ვიცი. მოკლედ ესე რა. ჯანდაბას ჩემიდა. და როგორი? მე თუ როგორი ეგუებიან ამას უშაქ. საბდები ლებები მაგ გარეთ, იმიტომ რომ ისე რა ქვია. მე რა მინდები უარესდებაო და ახან ცოტა მზე გამოაჭრი და გამოვათქვიე მაინც ყველაფერი ბალიშებიც, ეხლა უნდა შევაგდო შიგნით შევყარო. სარეცხეს დაამთავრებ და რეცხვას მეოთხე ჯერ ჩავწერ სარეცხეს მანქანა და ჩემი სარეცხეს მანქანა წყალს აბარებს. მოკლედ, დიდი ხანი აბარებს და გასდის წყალი. წყალი გასდის მართლა, ძალიან გასდის უკვე და მოკლედ, არ ვიცი, ეს ახალი წლის მერე იქამდე მაინც გაძლებდეს, გაძლებდეს და მერე ისევ მე როგორც ახლა ამ იმას სესხს მოვრჩები ჩემ სახელზე რო არის. ხო და ფეში მაქ 87 ლარი თუ რაღაც შესატანი. ყოველ 19 რიცხვში ძალიან უძრო დროს მიწევს, იმიტომ რომ ხელფასობა არ არის 22-23-მდე მაინც არ მომწონს ეს 19-ი როა, მაგრამ ამ თვიდან წინასწარ უნდა გადავინახო. რომ ანუ ამ თვის ხელფასობაზე უნდა გადავდო, რომ ჩავრიცხო 19-ში. და ესე რა ვიცი, იმას გავისტუმრებ და მე სარეცხეს მანქანას ვიყიდი ახალს. ან განვადებით გამოვიდან. ჩემი არის 5 კილოგრამიანი და არაფერი არ არის ცვიფასება. უბრალოდ ძალიან წვალობდი, აი ვერ წარმოიდგენთ როგორ წვალობდი და ხამე ისედაც არ მაქვს მე ხა ძილი, წუხელ დამეძინა და წუხერო დამეძინა, ის ძალიან ცუდად იმოქმედა იმან ჩვენზე, იმიტომ რომ ყურადღება მოაკლდა ბავშვებს ჩემი. ხო და 6-7 კილოგრამიანი სარეცხეს მანქანა უნდა ვიყიდო. იყოს უბრალო, ოღონდ უნდა ვიყიდო მე. წესით უნდა მომცეს ისევ კრედო. კი, ძალიან აი როგორ არის იცით, 29%-იანი არისო სესხიანი ხრეს და რამოდენიმე თვის მერე, მგონი 2 თვის მერე, ან მახსოვს 30 და რაღაც პროცენტიანი ხდება ჩემი სესხი. ლიკამ რომ ლიკას ეხლა რომ გამოვიტანე და თანხა რომ მომცა ის შევიტანე. მაგიტომაც ვფიქრობ რომ სამ თვეში უნდა დავფარო როგორღაც, ცოტა ნამატი შევიტანო თო მუხამ და სამ თვეში დავფარო ხო და მინდა რომ სამ თვეში დავფარო. ეს ჯერამ იმის ანაბლის გაკეთება გვინდოდა, რომ ფალი რო გვაქვს ჩვენ ძალიან ახლობლის არის, მაგრამ სკოლას ამთავრებს ის ბავშვი და მაგ დროისთვის მოახერხოთ მიცემა თანხის, რაც გმართებს იმ ადამიანის. კი არ უთქვიათ და არაფერი, მაგრამ მაინც სინდისი სუფთას აკონელიაო, ამიტომაც ჩვენ ესე გადავწყვეტეთ მე და მუხამ, რომ ეხა ეს თვე კაი, იმიტომ რომ მოხუფლები რაღაცები გჭირდებაო და მე რო დავიწყოთ იმ ბავშვის თანხის მოგროვება, რომ მივცეთ 1500 ლარი უნდა მივცეთ.
3000 კლასის ხეს და 1000 კლასი უნდა მოცეთ ახლა. ახლა არა. სკოლის დამთავრებისთვის ჯერ დრო გვაქვს. და ვითომ მაშინ მივცეთო. თუ კიდევ მას გამოადგებაო და ისე გადავწყვეტეთ. იმედია თავს მოვაპოვოთ. მოხანი მაჯავრებდა რომ ეს საჩინოშიო თხილის მოგროვებაზეო არ გინდაო შენი მუშავე. ხოდა. ვეუბნები რა ხა რანაირი იქნება ხა შენი ცოლი თავისი დედის სახლში მუშაობდეს ხილნაში. ის გაყვა ხალხი რა სიტყვის მე კი ან ადადებს დიდას მსგავს რაღაცები, მაგრამ ეს არ მომეწონა. მირჩელია მეთქი ჩქალში ვიარო იქ უკვე იქ გათხოვილი ვარ და იქ ვიარო და იქ მოაგროვო თხილი და იქ კრიფო მეთქი ვიდრე საჩინოში არა თქო ხაი და გაგიშთა ვერ არის ბავშვი ხო ჩემზე თქო ვერ არის ზუსტად მე მეთქი თორემ კონდა მოგიდოსგან შემოთავაზება იცი თქვენე ხო და თქვენ წარმოიდგინეთ არაფერი არ მხლიდა და ეხლა ძალიან ის მაგ დიდი პრობლემა წელის მხრი. ხო და მოკლედ აი არ ვიცი. გითხარი მხოლოდ ის რომ აქ მაგალითად თუ არის ადრე თხილის ქარხანა ახლოს ხამისმენა თუ იქნება იქ შემილია რომ ვიმუშაო. მაგრამ არ ვიცი. არის თუ არა და თან აი ქეთ უნდა გავიდე მეზობელთან მაშინ. ის გოგო თუ მუშაობს, ვინც მუშაობდა. მე ვნახოთ, მაგრამ ხანის ეგ დიდა დავაწყობს ახლა გამისმენა და ასე შემდეგ, მაგრამ და ისე რა მოგდა. ცოტა რა გაიზდებიან მე აი ისე მშვიდად რო დატოვებ საღამოს მამამისთან, მარტო და რაღაცა მაშინ არ გიჭერს ადამიანს გაფრიდე იმუშაობა. მე ხარა ვიცი ცოტა ძნელია. თან დამუშევარი ვარ იმ თხილის ქარხანაში და არ გამიჭირდება. არ გამიჭირდება. გიგას ინგლისური გესმი. ერთო ძალიან მიჭირს, მაგრამ მაინც ვარ. მოხე მოატყვე რომ არ სვამ. არა ვსვამ. შეგრეს. ჯერ ტკბილი ყავა ასე და სად იყო სადღაც დავლია კი. ო, აქ ნათია მყავდა და მომერი დაეხა რომ მარტო მისთვის ამედუღებინა და მერე ჩემთვის და ამიტომ მომიწია რომ დამელია. შაქრით. მეტი ახალი არაფერი არ ხდება ჩემთან. კი ხდება, მაგრამ მე იმას მე გაჩვენებთ. ველოდები ჯერჯერობით. ხოდა. მოკლედ. ისეთი ამბები ხმეთ მტყდება, რაც იზრდება, ისიც კი მტყდება შიგადაში, კაი შუაში, ხანსად, ხანსად. წავიდით ფასებო და გემშვიდობებით, ბედნიერზე მშვიდობიან ხამეს გისურვებთ ყველას. საჭმელი მზად მაქვს, კიტრი პომიდორი მოვატანე, ნედილით გოდეს, პურიც მოვატანე, სალათი მინდა ერთი, ძალიან გემრიელა, შევჭალო, 6 უკლია, 25 წუთი, შია, შევჭამ სალათს. სალათს გავიკეთე. არ მინდა მძიმე რამე შეწვა სოუზი მაქვს, მაგრამ არ მინდა შევჭამ. მე ვფიქრობ, რომ კი ემისია რა ქვია, ანიკო დეიდა ყიდი სახათ პაჭკებში რო არის კატლეტები რაღაცები, კარგახანია ამ ბავშვებს ხოცი და რამე არ უჭამიათ.
ხო და თან მე იცითაც ყიდულობდი შეტედი რაღაც მოხსოს და რა ვიცი ამ ხალხის ვერ გავიგე სარეცხი ტუალეტის გაყალდები და რაღაცები ვიყიდე და რა გახდა ეგეთი სალაპარაკო ეგ საჭმელი მაინც ყოფილიყო ხო და მინდა კატლეტი იქ ვიყიდო და მერე ჩემით გავაბევრო აი როგორც ვაკეთებდი რა ვიცი კი არ მოიწონა ბევრმა რა შეიძლებაო მაგრამ რა ვიცი აკეთებს აქ ბევრი მაგას აბევრებენ და ამიტომაც მე არ ვიცოდი ეგ მასწავლეს ხო და ამიტომ კოდე ძალიან კარგად მიიწვის იმას და მინდა გავაკეთო კონდეს იმიტომ რომ ოშაბათი დღე იქნება ძალიან დატვირთული 9 საათიდან პირველ საათამდე სკოლა მერე პირველიდან 2 საათამდე ის მეცადინეობა ისევ სკოლა და სამის ნახევარზე ცეკვა იწყება და იქ მომიწევს რომ მიუტანო რამე და იქ ვაჭამ ხო და ცეკვა ყოველთვის საათნახევარი გრძელდება ხოლმე აი იმდრომდე სკოლაში უნდა იყოს სამის ნახევრიდან 4 საათამდე 4-ის ჩათვლით ხო და ეს აბედი აბა და გემშვიდობებით კიდევ ერთხელ ბედნიერი და მშვიდობიანი ღამე ყველა